მოგესალმებით. დიდი მადლობა მოგზაურობისათვის პირველ რიგში. ჩემი შეკითხვის ასი იყო ის, რომ ეს იგი საბოლოოდ ამ გადამეწყვეტა შეგვიძლია თუ არა დროში მოგზაურობა როგორც ჩანს არ შეგვიძლია, ამიტომ ჯობია მარტივ კონცეფციას დაუბრუნდე. დღევანდელი ჩემი მოხსენება, ესე იგი, არ იქნება სამეცნიერო ტიპის იმ თვალსაზრისით, რომ ეს შეეხება უმეტესწილად სრულად ტექნიკურ ნაწილს ზოოლოგიის ინსტიტუტთან დაკავშირებით. კერძოდ, მე მინდა წარმოგიდგინოთ ზოოლოგიის ინსტიტუტის 2019 წლის ესე იგი უახლესი ისტორია და ვისაუბრო ასევე პერსპექტივებზე, იმდენად რამდენადაც მე გახლავართ ამ ზოოლოგიის ინსტიტუტის, ესე იგი, დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი სულ რაღაც 8 თვეა და ნუ მაქვს დაკული გეგმები თუ როგორ შეიძლება განვითარდეს ინსტიტუტი და მინდა ამაზე ვისაუბრო. ესე იგი სლაიდი, ეს არის ესე იგი ჩემი პრეზენტაციის გეგმა და როგორც არ ჩანს მე ვისაუბრებ ძალიან მოკლედ ზოოლოგიის ინსტიტუტის 2019 წლის შემდეგებზე, რაც ეხება კვლევით პროექტებს და ეხება სამეცნიერო პუბლიკაციებს, შემდეგ მე გადავალ ინსტიტუტის შესახებ, ინსტიტუტის სტრუქტურაზე ვისაუბრებ, თანამშრომლებზე და დღევანდელ ინფრასტრუქტურაზე და ასევე ბოლო ნაწილში მე ვისაუბრებ შემდგომ 2020 წლის და უფრო მომავალი პერიოდის გეგმებზე. ერთი, დავიწყოთ. ესე იგი, რაც ეხება 2019 წლის პერიოდში განხორციელებულ კვლევებს, ზოოლოგიის ინსტიტუტს ჰქონდა არაერთი პროექტი დაკავშირებული ბიომრავალფეროვნების კვლევასთან და ჩამოთვლილი არის 7 პროექტი, რომელთაგან 5 არის რუსთაველის ეროვნული ფონდის პროექტი. მათ შორის არის ფუნდამენტური კვლევებისთვის პროექტი, ასევე ახალგაზრდა მეცნიერებისათვის პროექტი, ასევე არის დოქტორანტების და მაგისტრ-სამაგისტრო პროექტები, ასევე ჩვენ ჰქონდა ორი პროექტი, რომელიც ერთი ეს არის სუბსიდია თქვენიც განათლების და მეცნიერების სამინისტროს გარკულ თანხებს აძლევს ინსტიტუტებს და ესეც არის მთლიანად გამოიყენება, ესე იგი, სახელმწიფო და კვლევით საქმიანობისთვის და ასევე ჩვენ ჰქონდა კიდევ ერთი პროექტი, რომელიც ლუნდის უნივერსიტეტთან ერთად ხორციელდება, ეს შედარებით არც მცირე ბიუჯეტიანი, სადღაც 30,000 ლარიანი პროექტია და ეხება მცირების, ესე იგი, კვლევითი ეკოლოგიის კვლევას. ამავდროულად 2019 წელს ჩვენი ინსტიტუტის 40 სტუდენტმა და 40 მკვლევარმა მიიღო მონაწილეობა საზოგადოებრივ უცხოელებთან ერთად მუშაობაში, ესე იგი სკოლარშიპებში შესაბამისად და ასევე ჩვენი ინსტიტუტის თანამშრომლების მონაწილეობით განხორციელდა არაერთი ექსპედიცია და საველე მონაწილეობის შეგროვება 2019 წლის განმავლობაში სხვადასხვა ფონდის ხარდაჭერის, მათ შორის რუსთაველის ფონდის, ილიას უნივერსიტეტის, გერმანიის თავობის, GIZ-ის და ასე შემდეგ. აი სურათზე წარმოდგენილია რუკა, მაგალითად ეს არის სიმ მასალის შეგროვების ცენტრების სამხრეთ კავკასიის, საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი, რომელიც მხოლოდ ჩემი ჯგუფის ნაწილს ეხება, დანარჩენი პროცენტი ჯერ არის დამუშავებული, გაცილებით უფრო მეტია. რაც ეხება საერთო ბიუჯეტს ზოოლოგიის ინსტიტუტისას, რაც იყო 2019 წელს, ეს დაახლოებით 900 მილიონ ლარს შეადგენს მთლიანად, ესე იგი, სახელმწიფო კვლევითი ბიუჯეტი. პროექტებში, ესე იგი, თქვენ ხედავთ გარედან ესე იგი დონორებისგან მიღებულ გრანტებში და პროექტებში ჩართული იყო არა თუ არც თუ ბევრი თანამშრომელი ზოოლოგიის ინსტიტუტის, სულ 4 პროფესორი მკვლევარი, ასევე 6 სტუდენტი და თანამშრომელთა უდიდესი ნაწილი ჯერ კიდევ სუბსიდიის ხარჯზე, ესე იგი, ახორციელებს კვლევებს, რაც შემდგომში ჩვენ გამოსასწორებელია და გავუმჯობესო. ეს გახლავთ, ესე იგი, ჩვენი სამეცნიერო პროდუქტების ამსახველი სლაიდი, სადაც ნაჩვენებია პუბლიკაციების რაოდენობა, რომელიც 2019 წელს გამოვიდა ზოოლოგიის ინსტიტუტის სახელით. სულ გვაქვს 29 პუბლიკაცია, აქედან 21 არის ჟურნალებში, რომელთა იმპაქტ ფაქტორი მერყეობს 0.1-დან 6-მდე და გრაფიკზე წარმოდგენილია ტენდენცია ზოოლოგიის ინსტიტუტის, ესე იგი, სახელით გამოსული პუბლიკაციებისა, სადაც აშკარად ჩანს, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი ზრდა და განსაკუთრებით ბოლო წელიწადში, ბოლო წელს, როდესაც ასე ვთქვათ, საერთაშორისო ფაზებში ინდექსირებული პუბლიკაციების რაოდენობა 21-ზე მიაღწია.
ეს საუკეთესო შედეგია და ჩვენ მინდა ამტენეცი შენარჩუნება უცებად ეს გახლავთ ჟურნალები ნაწილი იმ ჟურნალებისა სადაც მოხდა პუბლიკაციების გამოქვეყნება. ასევე ნაჩვენებია 2020 წლის ეს სამაუბრო პუბლიკაცია რომელიც ჯერ უკვე მიღებულია მაგრამ ჯერ ესე იგი სათავეში არის. ერთი ახლა გადავიდეთ ზონგის ინსტიტუტის სტრუქტურაზე. პირველ რიგში მინდა გაგაცნოთ თანამშრომელთა შესახებ ინფორმაცია, კერძოდ ჩვენ ყავს 53 თანამშრომელი ამ ეტაპზე, რომელთაგან 3 ეს არის აკადემიური პროფესორი, რომელიც უნივერსიტეტთან აფილირებული, ეს უნივერსიტეტიდან იღებს სახელმწიფო განაზღაურებას, სხვა 34 მკვლევარი, სხვადასხვა რანგის მკვლევარი, ყავს ერთი კონსულტანტი და 5 ლაბორანტი. საკმაოდ დიდი ინსტიტუტია, ესე იგი თუ დავუშვათ შევადარებთ ეკოლოგიის ინსტიტუტს, ჩვენ პრო ეუნივერსიტეტ, მაგრამ არის განსხვავებული სტრუქტურა. ზოოლოგიის ესე იგი მოდის ძველი პერიოდიდან, ჩვენ გვაქვს ესე იგი ინარჩუნებთ იმ სტრუქტურას, რაც იყო მანამდე, მაგრამ ესე იგი ალბათ საჭიროა ცოტა ცვლილებებისკენ წასვლა, იმდენად რამდენადაც ადრეთუდან ეს სუბსიდირება შეიძლება შეწყდეს და ჩვენ მზადდება ვიყოთ ამისათვის. ახლა რაც ეხება სტრუქტურას ზოოლოგიის ინსტიტუტისას, ესე იგი ზოოლოგიის ინსტიტუტი შეგვიძლია წარმოადგენოთ სამი ტიპის კომპონენტად. ეს არის ესე იგი სამუზეუმო ნაწილი, მუზეუმი, ეს არის კვლევითი ნაწილი და ეს არის სწავლების ნაწილი. რა გვაქვს ამ ეტაპზე ინსტიტუტში, ამ თითოეულ კომპონენტში და რა არის გასავითარებელი საუმოთ? თქვენ ხედავთ, რომ მუზეუმის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მუზეუმის ძირითადი დანიშნულება, ეს არის სამეცნიერო კოლექციების წარმოება და შენახვა და შემდგომ სამეცნიერო მიზნებით მათი გამოყენება. ამ ეტაპზე ზოოლოგიის ინსტიტუტი ინახავს შალ და სველ კოლექციებს. მე ვერ ვიტყვი, რომ ეს საუკეთესო მდგომარეობაში არის და ჩვენ თანამედროვე დასავლურ სტანდარტებით გვაქვს ეს კოლექციები შენახული, მაგრამ რა თქმა უნდა, გეგმავთ იმას, რომ ეს სტანდარტები გავზარდოთ. მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია დნმ-ის კოლექციების წარმოება და ასევე ელექტრონული ბიბლიოთეკის წარმოება, რომელიც ამ ეტაპზე ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ ისმა განავითაროთ და ეს ჩვენ გვაქვს აუცილებლად დაგეგმილი ეკოლოგიის ინსტიტუტთან ერთად აიმ კავკასიის პარკოდინგის პროექტის ფარგლებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია. მეორე ნაწილი ინსტიტუტის ეს არის კვლევითი ნაწილი და ზოოლოგიის ინსტიტუტის ესე იგი შინაარსი გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ჩავატაროთ და განახორციელოთ კვლევები ყველა ამ მიმართულებით, რაც ეხება სისტემატიკას და ტაქსონომიას, ცხოველებისას ინვენტარიზაციას, საქართველოს და კავკასიის ბიომრავალფეროვნებისას, ეკოლოგიური ტიპის კვლევები, მონიტორინგი, კონსერვაცია და ფილოგეოგრაფიული ბიოგეოგრაფიული კვლევები. ყველა მიმართულებით გარკვეულწილად ხორციელდება კვლევები, თუმცა ზოგიერთი მიმართულებით უფრო ეფექტურები ვარ, ზოგიერთში ნაკლებად, ან მაგალითად ტაქსონომიის ან ინვენტარიზაციის მხრივ საკმაოდ ძლიერები ვარ. ყოველწლიურად ჩვენს გამოსვლებში არის უამრავი ახალი სახეობის აღწერა, რევიზია, ახალი ესე იგი რაღაც ინვაზიური სახეობების დაფიქსირება და ასე შემდეგ. თუმცა ყველა მიმართულება შეიძლება გაძლიერება და განვითარება. განსაკუთრებული პრობლემა, რასაც ხედავ ამ ეტაპზე ზოოლოგიის ინსტიტუტში, არის ის, რომ მონაცემები ჯერ კიდევ ვერ არის ბაზირებული საკმაოდ ეფექტურად. საქმე იმაშია, რომ დღეს ესე იგი ინფორმაციის ორგანიზება არის უფრო ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ შემდგომ მისი ეფექტური გამოყენება მოხდეს. დღეისათვის არსებული მონაცემები, თქვა საქართველოს კავკასიის ბიომრავალფეროვნების შესახებ, იმდენად დაფანტულია, რომ საკმაოდ კონკრეტული ამოცანის გადასაჭრელად ხშირად სერიოზულ პრობლემებს ვასწრებთ, მიუხედავად იმისა, რომ ასეთ ინფორმაცია შესაძლოა არსებობდეს. ჩვენ გვაქვს უნივერსიტეტის, ესე იგი ეკოლოგიის ინსტიტუტის ბაზაზე არსებობს საქართველოს ბიომრავალფეროვნების მონაცემთა ბაზა, რომლის ძირითადი იდეა იყო სწორედ ასეთი ინფორმაციის თავმოყრა და განვითარება. თუმცა მხოლოდ ბაზის შექმნა არ ამოშთა საკმარისი, საჭიროა დაინტერესებული, მოტივირებული ადამიანების ჩართვა და ინტენსიური მუშაობა, რომ ესეთი ბაზა მუდმივად იყოს განახლებადი და ეფექტური ასევე საქმიანობაში. ასე რომ მონაცემთა ბაზირება და შემდგომ ესე გაფართოება და განვითარება, ეს ჩვენი სამომავლო გეგმებში შედის, რაზეც უნდა დავიწყოთ ფიქრი სხვადასხვა მიმართულებით. ეხლა რაც ეხება შემდეგ ნაწილს, ეს არის სწავლების ნაწილი. ჩვენ ამ შემთხვევაში გვყავს 5 თუ 6 თანამშრომელი, რომელიც მონაწილეობას იღებს უნივერსიტეტში სწავლების პროცესში, საბაკალავრო და სამაგისტრო, სადოქტორო საფეხურებზე.
თუმცა ამ მიმართულებითაც გვაქვს გარკვეული პრობლემები, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ გაცილებით მეტი რესურსი უნდა ჩაიდოს სწავლებაში და სტუდენტებთან ურთიერთობაში, ბევრი მიზეზების გამო მას უნდა მოგვიანებით ვისაუბროთ. ასევე შესაძლებელია ინსტიტუტის ფარგლებში მომზადდეს და სასურველია მომზადდეს სამაგისტრო პროგრამა, რომელიც შესაძლოა შეეხებოდეს სხვა ცხოველთა სისტემატიკას ან ტაქსონომიას, სამეცნიერო საქმიანობას კომპლექსურად, რაც ჩვენ ამ ეტაპზე არ აქვს, მაგრამ შესაძლოა იყოს მომგებიანი. ეს გახლავთ პრიორიტეტები 2020 წლისთვის, რასაც ვფიქრობ, რომ ზოოლოგიის ინსტიტუტს უნდა გააჩნდეს. ესე იგი, პირველი ეს გახლავთ მეტი ინტეგრაცია უნივერსიტეტის სამეცნიერო საქმიანობაში, რაც გულისხმობს ერთი სხვა სკოლის სწავლების კომპონენტის ნაწილის ზრდას ინსტიტუტში, ესე იგი მეტი კურსების შეთავაზებას სტუდენტებისთვის, ასევე ერთობლივი ინტერდისციპლინარული პროექტების კეთებას და ჩვენ ერთ-ერთი დიდ პროექტს ვერ მომავალციდან გეგმავთ, ამ შემთხვევაში ეკოლოგიის ინსტიტუტთან, თუმცა ეს შეიძლება უფრო გაფართოვდეს იგივე გამოთვლით ცენტრის მიმართულებით, ბიბლიოთეკასთან და ასე სხვადასხვა დეპარტამენტებთან. ეს აუცილებლად განსავითარებელია. ჩვენ ჭირდება მეორე კომპონენტში ასევე მნიშვნელოვანი ცვლილების შეტანა, ეგრეთ წოდებული ფანდრაიზინგი, რაც გულისხმობს დამატებითი კლიენტი პროექტების მოზიდვას, განსაკუთრებით იმიტომ, რომ გახდეს ინსტიტუტი დამოუკიდებელი და არ იყოს დამოუკიდებელი მხოლოდ რაღაც სუბსიდირებაზე და ყველას ქონდეს თავისი დამოუკიდებელი კვლევის რესურსი და ასევე სტუდენტების ჩართვა კვლევებში, რაც მნიშვნელოვანია იმდენად ამიანთაც ძირითადი სამუშაო სტუდენტები უნდა შეასრულონ, თუ არ აქვს სტუდენტები, ამას ვერ გავაკეთებთ. შემდგომ სამეცნიერო პროდუქტურობის გაზრდა ასევე არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რაც გულისხმობს ერთისხო პუბლიკაციების გამოქვეყნებას. შესაძლოა ჩვენ არ გადავსვეთ იმ ნიშნებს, რაც წელს ჰქონდა, მაგრამ ეს ძალიან კარგი ნიშნია, ამის შენარჩუნება მინიმუმ, პროგრამა მინიმუმია ჩვენთვის. მაგრამ ასევე ამ მიმართულებაში მნიშვნელოვანია სამუზეუმო საქმის განვითარება, რაც ასევე ძალიან დიდი დადებითი როლი შეიძლება ითამაშოს მუზეუმის განვითარებაში. იმდენად რამდენადაც კარგად აწყობილი მუზეუმი ნიშნავს ძალიან ინტენსიურ ურთიერთობას უცხო კოლეგებთან, რომელთაც აინტერესებთ აქაური კვლევა და გაცვლა გამოცდა როგორც სტუდენტების, როგორც ინფორმაციის, ასევე მეცნიერების. და ბოლოს მეოთხე კომპონენტი, რაც ასევე ჩემი აზრით არის პრიორიტეტული, ეს არის ინსტიტუტის, ესე იგი მენეჯმენტის გაუმჯობესება, რაც გულისხმობს ერთისხმ ინსტიტუტის სტრუქტურულ კონცეფციის განვითარებას და მეორე მხრივ თანამშრომელთა საქმიანობის შეფასებას. ამაზეც უკვე დაწვრილებით მოგვიანებით ვისაუბრებ, იმიტომ რომ ინსტიტუტის სტრუქტურა დღეს ჩვენ დაახლოებით ისეთივე გვაქვს, რაც იყო საბჭოთა კავშირის დროს და შესაძლოა ცოტა უფრო რაღაცები აკლია კიდევაც იმას, რაც იყო, ამიტომ თლად კარგად და ესე იგი ლოგიკურად არ ფუნქციონირებს, ამიტომ შესაძლოა რაღაცები მიმართულებით შეიცვალოს. კეთილი. ეხლა საერთოდ ცოტა უფრო დეტალურად ვისაუბრებ ამ თითოეულ კომპონენტზე, ესე იგი მუზეუმის ნაწილში. იმისაც, რომ მუზეუმი კარგად ავაწყოთ და განვითარდეს, შენ შეიძლება რამდენიმე ცალკეული ინფრასტრუქტურული ელემენტი. ეს გახლავთ ძალიან დეტალებში ჩავიდე საკოლექციო სივრცე, კარადები და ჭურჭელი კოლექციების შესანახად, ფოტოგრაფიის და კოლექციის დიგიტალიზაციის შესაძლებლობები, ელექტრონული მენეჯმენტის სისტემა და ბიბლიოთეკა. ამ ეტაპზე უნივერსიტეტის დახმარებით ჩვენ ესე იგი საკმაოდ დიდი 350 კვადრატული მეტრის სივრცის მოწყობა თითქმის დავასრულეთ. ძალიან დიდი მადლობა ალბათო ნინომ და დავით ამ ხარდაჭერისთვის, იმიტომ რომ ძალიან გამოდგება საუბაროდ. რაც ეხება ინვენტარს, ამ ხრივ ჯერჯერობით მოვიკუთვნით, მაგრამ ამისი არ გეჩქარება, ჩვენ შეგვიძლია ნენელა შევავსოთ ეს მოთხოვნის და შესაბამისად. ფოტოგრაფია კოლექციის დიგიტალიზაციის სისტემის მოწყობას ჩვენ ამას შევძლებთ ჩვენი სახსრებით მომავალ წლიდან. ასევე ელექტრონული მენეჯმენტის სისტემა, რაც ნიშნავს ელექტრონულად მართვას ამ მთელი სამუზეუმო სისტემისას, არსებობს ამისი მზა უფასო სოფტები, რომელსაც უბრალოდ ჭირდება ათვისება და ამას გავაკეთებთ აუცილებლად. და ასევე ელექტრონული ბიბლიოთეკა, რომელსაც ასევე ჩვენი რესურსებით გეგმავთ მომავალ წლიდან ამის განვითარება დავიწყოთ. კვლევის კომპონენტი. დღეისათვის ჩვენ გვაქვს, ესე იგი, აი ქალის ჩამოთვლილი ის პროექტები, რომელიც უკვე გვაქვს, რომელიც 2020 წელს ან იწება, ან უკვე მიმდინარეობს. თქვენ ხედავთ, ახლა მილიონებზე არის საუბარი, მაგრამ საკმაოდ
კადი ფინანსური რესურსი გვაქვს კვლევისათვის, საკმაოდ მრავალფეროვანია ასევე კვლევის საკითხები, მათ შორის საინტერესო ერთ-ერთი ეს არის საგანმანათლებლო პროექტი, რომელიც ეხება ბუმების მრავალფეროვნების ესე იგი პოპულარიზაციას, შამოგვარჯელის პროექტი, ძალიან კარგი, იმიტომ რომ ჩვენ ესე იგი საგანმანათლებლო მიმართულებითაც უდაცოდა გავაფართოვოთ არეალი. ასევე აქ შედის ესე იგი სუბსიდია ამ პროექტების ჩამოთვლაში, ასევე კავკასიის ბიომრავალფეროვნების ბარკოდინგის აი ეს პროექტი, რომელიც ესე იგი ეს ერთ-ერთი საბაზისო პროექტი უნდა გახდეს მთელი ჩვენი სისტემის მუშაობაში. თუმცა მე ვიტყოდი, რომ ეს არის არასაკმარისი, აბსოლუტურად არასაკმარისი, იმდენად რომელიც ამ პროექტში სულ რაღაც აი თქვენ ხედავთ 15 ადამიანი ჩართული ზოლოგიის სავარაუდოდ მოიაზრება, პლუს ამათ შორის 5 სტუდენტია. ჩვენ ხავს 53 თანამშრომელი და სასურველია, რომ პროექტებში აბსოლუტურად ყველა იყოს ჩართული. იმდენად ადამიანთაც კვლევისთვის ყველა შეიძლება რესურსი და თუ ადამიანი არ ყოლოს, მაშინ ზეცან მოსადგენია რა შეიძლება აკეთებს, ხო, ინსტიტუტში. ამიტომ ჩვენ ჩნდება გაცილებით მეტი პროექტი, გაცილებით მეტი მუშაობა იმაზე, რომ ვიშოვოთ კვლევის რესურსები და ასე შემდეგ. აქვე მინდა ესეთი თლადა ამ შინასის არა, მაგრამ ორი ვებგვერდი წარმოადგინა ორი მონაცემთა ბაზის პროგრამა, ერთი ეს გახლავთ ესე იგი მღვიმეების ახალი მონაცემთა ბაზის პროგრამა, რომელიც წარმოადგენს მღვიმეების ფაუნის ესე იგი რუსთაველის ფონდის პროექტის შედეგია, რომელიც ასევე შაროვარჯაძის პროექტი იყო. და ეს ბაზა უნივერსიტეტის ესე იგი დახმარებით გაკეთდა, სადაც წარმოდგენილია საქართველოს ბუნების შესახებ ინფორმაცია, ბუნების ფაუნის შესახებ ინფორმაცია, არის განახლებადი და საკმაოდ საინტერესო. ასევე არის მეორე გვერდი, რომელიც არის ესე იგი ბარკოდინგის, კავკასიის ბიომრავალფეროვნების ბარკოდინგის პლატფორმის პირველი ვერსია, სადაც ჩვენ ესე იგი ერთობლივად ვმუშაობთ ამ პლატფორმაზე და რომელიც ეხება, ესე იგი არის ძალიან ფართო მასშტაბიანი და ეხება ყველაფერს, ესე იგი არის ჩარჩო პროგრამა ამ მთლიანი მონაცემთა ბაზების სისტემისათვის. აქ არ არის წარმოდგენილი, მაგრამ ასევე ბევრმა თქვენგან ისის, რომ ჩვენ გვაქვს კავკასიის ბიომრავალფეროვნების მონაცემთა ბაზა, უკვე საკმაოდ ასაკოვანი და ეს ყველა სისტემა სასურველია საბოლოო ჯამში, აუცილებლად მოხდეს ისე, რომ მოახდინოთ ინტეგრაცია ერთიან სისტემაში და ჩვენ ამაზე გვაქვს ინტენსიური სამუშაო განსაკუთრებით მომავალი წლიდან. შემდეგ კომპონენტი ესე იგი ინსტიტუტის სწავლების ნაწილში, ამ შემთხვევაში უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ, ჩვენ ყავს 6 პროფესორი და მკვლევარი, რომლებიც ჩართული არიან სალექციო საქმიანობაში. რა თქმა უნდა, ეს არასაკმარისია, იმიტომ რომ 2020 წლისთვის ჩვენ გეგმავთ, რომ სუმცირე 50% მკვლევარების ინსტიტუტში შეეძლოს შეთავაზება ერთიან მეტი სალექციო კურსისა, არჩევითი კურსის ამდენი კურსი და ასე ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. და შესაძლოა ასევე ვიმუშაოთ სამაგისტრო პროგრამის მომზადებაზე, რაც საკონტრაქტული პროცესი არის, მაგრამ უსასურველია. ასევე ინსტიტუტის ფაქტში ჩვენ ყავს ამ ეტაპზე 4 დოქტორანტი, 3 მაგისტრი, 3 ბაკალავრი. ამ 4 დოქტორანტში მიიღება 2 ახალი მიღებული დოქტორანტები, წლევანდელები. რა თქმა უნდა, საკმარისია, იმიტომ რომ საუბრობთ 40 კვლევარზე და საუბარია სულ რაღაც 10 დოქტორანტზე, 10 სტუდენტზე, 40 კვლევარი, 10 ძალიან ესე იგი ცუდი თანაფარდობა არის, უნდა იყოს პირიქით, იმისთვის რომ უფრო ეფექტურები იყოთ. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის ერთ-ერთი მშვენივარი ამოცანა, რომ სტუდენტები რაც შეიძლება მეტი მოვიზიდოთ და უფრო ეფექტურად ვამუშაოთ. რაც ეხება ინსტიტუტის კონცეფციას, ესე იგი მე ვახსენე ერთხელ, რომ ზოოლოგიის ინსტიტუტი ისე წარმოადგენს ძველი ესე იგი საბჭოური სისტემის ესე იგი სტრუქტურას. სინამდვილე, მაგალითად, ჩვენ გვაქვს ესე იგი ზოოლოგიის ინსტიტუტი, სადაც არის დირექტორი, სადაც არის ეგეწოდებული განყოფილებები, სადაც არის ამ განყოფილებას სხვადასხვა რანგის თანამშრომლები. თუმცა ამ განყოფილებას ესე იგი არანაირი შინაარსი არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მაგალითად უხერხემლო ცხოველთა განყოფილება, ასევე გვაქვს პარაზიტოლოგიური განყოფილება, სადაც ესეც პარაზიტები ასევე არიან უხერხემლო ცხოველები და ასე შემდეგ. ანუ მათ შორის არავითარი განყოფა არ არსებობს. ამავდროულად ეს არც ფორმალურად არ არსებობს, ეს არის შიდა შეთანხმების საკითხი, ამიტომ ჩვენი გეგმა ზოოლოგიის ინსტიტუტის შემდგომი განვითარების არის შემდგომი, რომ ზოოლოგიის ინსტიტუტს უნდა ჰქონდეს პრინციპში მუზეუმი, ერთ-ერთი ძირითადი ერთეული, რაზეც იქნება ის გარშემო ძირითადი ინსტიტუტი, სადაც იმუშავებენ კურატორები,
სტუდენტები და ყველა ესე იგი ტაქსონომისტი და სპეციალისტი, ვისაც შეუძლია ამათი ტაქსონთან მუშაობა. უნდა იყოს კვლევითი პროექტები, თუ კვლევითი პროექტის არნიშნავს აუცილებლად კონკრეტულ რაღაც პროექტს, ეს შეიძლება იყოს იდეა ან მიმართულება, რომელზეც არსებობს დაკული რესურსი დონორების ან ნებისმიერი სხვა მხრიდან, სადაც ამ კვლევით იდეას ყავს ხელმძღვანელი და პერსონალი. ეს კვლევითი პროექტი შესაძლოა იყოს რაღაც პერიოდის, მუშაობდეს 1 წელი, 3 წელი, 10 ან ასე შემდეგ და შესაძლოა იცვლებოდეს. ერთი ადამიანი ინსტიტუტის ფარგლებში შესაძლოა ჩართულიყოს ერთად მეტ კვლევით პროექტში, ასევე შესაძლოა მუშაობდეს რაღაც პერიოდი, არ მუშაობდეს და ასე. ანუ ძალიან მოქნილი სისტემა კვლევითი პროექტების, ესე იგი სტრუქტურა ინსტიტუტში. ასევე ინსტიტუტ შესაძლოა ყავდეს აუცილებლად ყველა ტექნიკური პერსონალი, მაგალითად ისეთები, რომლებიც იზრუნებენ ბიბლიოთეკაზე, იზრუნებენ კოლექციაზე, იზრუნებენ ფოტოგადაღებაზე, დიგიტალიზაციაზე და ასე შემდეგ, მომსახურე პერსონალი და ასევე შესაძლოა ჩვენ ყავდეს ესე იგი ორი ტიპის თანამშრომლები, როგორც არის თქვა ემერიტუსი ადამიანი, რომელიც უკვე საკუთარ რაღაც ასაკის ზემოთ არ თხოვთ არავითარ ადებულებას, მაგრამ მას შეუძლია იმუშაოს და აკეთოს თავისი საინტერესო საქმე ინსტიტუტში. და ასევე ლექტორები ადამიანები, რომლებიც წაიკითხავენ სალექციო კურსებს საკმაოდ ინტენსიურობით და ამ დროს შეიძლება არ ახორცებდნენ კვლევით საქმიანობას. და ჩვენთვის მნიშვნელოვანია სტუდენტთა ფიქრობა სალექციო კურსების რაოდენობის ზრდა და ამისთვის ასეთი თანამშრომლები საჭიროა. მე ვფიქრობ, რომ ასეთი სისტემა ჩვენ მოგვწევს საშუალებას, რომ სწორედ აი სუბსიდიის პერიოდის გარდამავალი ფაზა გავიაროთ და ჩვენ შევძლოთ რაღაც დამოკიდებლად არსებობის უზრუნველყოფა. რაც ეხება თანამშრომელთა შეფასების სისტემას, ჩვენ უნივერსიტეტში გვაქვს თანამშრომელთა შეფასების, ესე იგი კვლევართა შეფასების რაღაც წესი, სადაც არის ძალიან ბევრი პუნქტი ჩამოთვლილი ამ კვლევართა შეფასების წესში. ამ კვლევართა შეფასების წესს მე დავამატე რამდენიმე წესი, რომელიც შესაძლოა სპეციფიური იყოს ჩვენი ინსტიტუტისთვის, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ ეს შეფასება აქტიურად დამოუკიდებლად ინსტიტუტში, ზუსტად იმ მოტივებით და მიზეზებით, რაც უნივერსიტეტს აქვს განვითარებული, კერძოდ რომ კვლევარმა შეძლო თავიანთი შესაძლებლობების უკეთ შეფასება, უფრო მეტი მოტივაცია გაუჩნდეს ურთიერთობის და საქმიანობის და ასევე უფრო სწორად განკარგოთ ჩვენს ხელთ არსებული რესურსები იმდენად, რამდენადაც დაუშვათ კვლევითი ჯგუფი, რომელიც დაუშვათ ან უფრო ეფექტური, შესაძლოა უფრო მეტი დახმარება საჭიროებდეს, ან უფრო გამართლებული იყოს, ვიდრე ნაკლებად ეფექტური ჯგუფი ამის ამაშის დანახმარება. და ვფიქრობ, რომ 2020 წლიდან ეს შეიძლება დაიწყოს. და ბოლოს, მინდა ესე იგი წარმოგიდგინოთ, აი ჩვენი ერთობლივი პროექტი, ეს გახლავთ ჟურნალი, სამეცნიერო ჟურნალი კავკასიის ბიოგრაფიების შესახებ, რომელსაც გეგმავთ, რომ გამოუცეთ პენსოფტის გამომცემლობასთან და ილიას უნივერსიტეტისა და პენსოფტის შორის მიმდინარეობს მოლაპარაკება და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სადღაც 2020 წლის იანვრის ბოლოს უკვე ოფიციალური ვებგვერდი გვექნება ამ ჟურნალისთვის და ოფიციალურად ესე იგი გამოვაცხადებთ სტატიების მიღებას. ეს გახლავთ პირველი ესეი ბლოგ პოსტი პენსოფტის საიტზე, სადაც მათ ესე იგი გამოაცხადეს უკვე დაანონსეს ასეთი ტიპის ჟურნალის შესახებ ინფორმაცია და ვფიქრობ, რომ ესე იგი ჩვენ გვექნება შესაძლებელი, რომ კავკასიაში პირველად მთელი კავკასიის მასშტაბით პირველად შევძლოთ ხარისხიანი რეიტინგული ჟურნალის განვითარება, რომელიც მომავალში 2-3 წელიწადში სავარაუდოდ დაინდექსირდება ჩვენთვის ასე საყვარელ მონაცემთა ბაზებში და უფრო მეტი შესაძლებლობა ფაქტორზეც გავიგეთ. მადლობა ყურადღებისთვის.